ხელისუფლებამ და ქართულმა ოცნებამ ისაც მოხდა დღეს თბილისის ქუჩებში ჩაიდინა ძალიან კონკრეტული ამოცანის გამო. მათ აქვთ სერიოზული საარჩევნო ელექტორალური პრობლემები, მათ ჭირდებათ ეგრეთ წოდებული კონსერვატორული ხმების მობილიზება თვითმმართველობის არჩევნებისთვის. ბატონებო და ქალბატონებო, მას შემდეგ რაც მისი უწმინდესობის მიერ ეპისტოლეში გამოთქმული გაფრთხილება სოდომისეული ცოდვის პოპულარიზებასთან დაკავშირებით ძალიან მწარე რეალობად იქცა და არამხოლოდ პოპულარიზება, არამედ გეი აღლუმი ვიხილე თბილისის ქუჩებში, მე ვალდებულად ვთვლი გამოვხატო ქრისტიანო-დემოკრატიული მოძრაობის პოზიცია და მეტიც საზოგადოებას, პარლამენტს და მთლიანად მთელ ჩვენს ქვეყანას შევთავაზოთ კონსტიტუციური ცვლილებების ახალი პლაკეტი, რომელიც მოიცავს ხუთ მნიშვნელოვან ცვლილებას მოქმედ კონსტიტუციაში. თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გმობთ ძალადობის ყოველგვარ გამოვლინებას, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს ეს, თუმცა ამავე დროს წინააღმდეგი ვართ მომხდარი ფაქტი წარმოვაჩინოთ, როგორც სექსუალური უმცირესობების წარმომადგენელთა თუ მათ მხარდამჭერთა მიერ უბრალო მშვიდობიან უწყინარ გასეირნებას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ასეთი ტიპის სეირნობები რა თქმა უნდა არ არის საბოლოო მიზანი ამ მსგავსი აქტივობისა. ეს არის ძალიან შორს გამიზნული და მნიშვნელოვანი მოვლენის დასაწყისი, რომლის საბოლოო შედეგიც უნდა იყოს საქართველოში ჰომოსექსუალიზმის, მამათმავლობის, გახსნილობის, გარყვნილობის, გაუკუღმართებული ცხოვრების წესის მორალური და სამართლებრივი ლეგალიზაცია. იმისათვის, რომ ამის დასტური არ გაგვიჭირდეს, შეგვიძლია გავიხსინოთ მაგალითები, რომელსაც ადგილი აქვს მთელ რიგ ქვეყნებში, სადაც მიუხედავთ იმისა, რომ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებს ადამიანის უფლება და დაცვის კუთხით, მათი ჩაგვრის კუთხით დიდი ხანია არანაირი პრობლემები არ აქვს და ამ თვალსაზრისით არც საქართველოში განიცდიან ისინი რაიმე სახის სისხლის სამართლებრივ დევნას, მიუხედავად ამისა მთელ რიგ ევროპულ სახელმწიფოებში ეს ჯგუფები ამით სრულიად არ დაკმაყოფილდნენ და პირიქით. დღეს თქვენ ნახავთ მთელ რიგ სახელმწიფოებში მაღალ პოლიტიკურ სახელმწიფო თანამდებობებზე ჰომოსექსუალისტებს, ნახავთ ისეთი ტიპის გადაწყვეტილებებს, რომლის შედეგადაც ერთკესიანი ქორწინებები უკვე კონსტიტუციურ გარანტიას წარმოადგენს, რომლის შედეგადაც შესაძლებელი არის შვილების აყვანა, რომლის შედეგადაც სუროგატობის გზით შვილების აყვანა ასევე შესაძლებლები ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.